ახლა კი მოხმარებლის უფლებები, რომლის საპირწონე ზოგჯერ ინვესტორია. ფოჩი მსხვილი გადამზიდავი კომპანია თვითნებურად აწესებს ჯარიმებს, რომელთა წინააღმდეგ მომხმარებელმა თავად ვერაფერი გააწყო და ვერც ვერავინ ნახა, რომ მისი უფლება დაიცვას. არ მატან მაქანოს. Ლადო ლაცაბიძე ინლენდ კონტეინერ ტერმინალისგან მეორე კვირაა უშედეგოდ ითხოვს საბუთს, თუ რის მიხედვით არატანენ მას კუთხმილ ავტომობილს. Საქმე ისაა, რომ ლადოს მანქანა მეოთხე თვეა ტერმინალის ავტოსადგომზე დგას და ამ ხნის განმავლობაში ორგანიზაციის მიმართ 2200 ლარის დავალიანებაც დაუგროვდა. დაზიანებული იყო, აღმოჩნდა ეს მანქანა და დაზიანების შემდეგ ჩემთან გადამზიდა კომპანია, სადაო საკითხები იყო ზარალის ანაზღაურებაზე და რაც გაიჭიმა დაახლოებით 3 თვე, 103 დღე დაახლოებით რა. მამის მოწესრიგების შემდეგ ჩავედი ფოთის გაფორმების ეკონომიკურ ზონაში, წარვადგინე საბუთები, კარებში დაცონ გამატარა. Და იქ თანამშრომელი მეუბნებოდა თქვენ მანქანას დავალიანება აქვს. ადომ დავალიანების არსებობის შესახებ მხოლოდ გადამზიდავთან დავის დასრულების და კომპენსაციის მიღების შემდეგ შეიტყო, როცა ტერმინალში უკვე მანქანის გასაყვანად მივიდა. აღმოჩნდა, რომ მანქანა ტერიტორიაზე უფასოდ მხოლოდ პირველი 5 დღე იდგა. ყოველ შემდგომ დღეზე კი 20 ლარის სანქცია ეკისრებოდა. Და რიცხვა დღესაც გრძელდება. Როგორც ლადო ამბობს, პარკინგის საფასურის შესახებ მისთვის არავის არაფერი უთქვამს. სპეციალურ სტენდზე კი არც დირექტორის შესაბამისი ბრძანება ეკიდა. მარტივი ჭეშმარიტებაა, სახელმწიფოში არ არსებობს ისეთი ტერმინალი, რომელიც უფასოდ მანქანას შეინახავს, ხო? მანქანა ტერმინალი პარკირებაზე რო შედი, შეიძლება ლარი ლანახევარ გადახ 20 ლარს რო იხდი და თან სანქციის სახით აგავდა. ალბათ უნდა დაინტერესებს. ვერ გეტყვით, იცით თან. ალბათ უნდა აცნობოთ. 20 ლარს რომ არიცხავ, 6-4-ში შეტყობინა, მოიწონა გაუზანო SMS-ით, რომ თქვენ ეს დავალიანება ყოველდღურად დაგერიცხებათ. თან მე გამოცხადებული ვიყავი 4 ივნის, როცა მანქანა ჩამოვიდა. ტერიტორიაზეც ვიყავი შესული, მაგრამ არავის ჩემთვის არ წღელიბო უწენები. საკონტეინერო ტერმინალში ამბობენ, რომ ინფორმაცია მომსახურების საფასურის შესახებ მომხმარებლისთვის გადამზიდავს უნდა მიეწოდებინა. მათივე თქმით, ინლენდ ტერმინალს სტენდზე მუდმივად აქვს გამოკული დირექტორის შესაბამისი ბრძანება პარკინგის საფასურის დადგენის შესახებ, რომლისთვისაც წესით ლადოსაც უნდა მიექცია ყურადღება. ყველა გადამზიდ კომპანიას ბრძანება გამოსვლის თანავე აქვს მიღებული. შესაბამისად მათ ძალიან კარგად იციან ის წესები, რაც მოქმედებს სატარიფო განაკვეთებთან დაკავშირებით. გადამზიდავი კომპანიები აწოდებენ ინფორმაციას ფიზიკურ პირებს. ასევე ეს ინფორმაცია გამოკრულია ჩვენთან საინფორმაციო დაფაზე, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ნახოს, ვინაიდან ეს გახლავთ საჯარო ინფორმაცია. Თუმცა ეს სტენდი საკონტროლო პუნქტს მიღმაა და იქ მოხვედრაც მხოლოდ იმ პირებს შეუძლიათ, ვისაც უკვე გაყავს ავტომობილი და შესაბამისი დოკუმენტაციაც ხელთ აქვთ. ტერმინალში განმარტავენ, რომ დირექტორის შესაბამის ბრძანების გაცემისას სამოქალაქო კოდექსის 763 და 764 მუხლებით იხელმძღვანელეს, რომლის თანახმადაც მიბარების ხელშეკრულებით შემნახველი კისრულობს შეინახოს მიმბარებლის მიერ ჩაბარებული მოძრავი ნივთი და რომ მიბარება უსასყიდლოდ თუ შეთანხმებით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული. Თუ შემნახველი ახორციელებს შენახვას სამეწარმეო საქმიანობის ფარგლებში, მაშინ საზღაური დუმილითაც შეთანხმებულად ჩაითვლება. თუმცა დაზარალებული მომხმარებელი ამბობს, რომ შესაბამისი ხელშეკრულება მას არც წერილობით და არც სიტყვიერად არავინ გააცნო და შესაბამისად ვერც თვითონ დაეთანხმებოდა. აი რატომ არ მატანენ მანქანას? სამართლებრივად დაუტვირთავია ჩემი ქონება და კერძო საკუთრებას ხელყოფენ თვითნებურად. არ არსებობს არც სასამართლოს დადგენილება, არაფერი, რომ მე ეს მანქანა ვინმე დავალიანების გამო ან ჩამომართვა, ან დამიყადაღა, ან გირავნობა დაედო. სამოქალაქო კანონმდებლობის მიხედვით, როდესაც მიმბარებელი აბარებს ნივთს შემნახველს აქვს უფლება არ გაატანოს ნივთი და აკავოს ნივთი ანაზღაურების გადახდამდე. იურისტები განმარტავენ, რომ დღეს მოქმედი კანონმდებლობით საკონტეინერო ტერმინალს უფლება ჰქონდა მომხმარებლისთვის სანქციები გაუფრთხილებლად დაეკისრებინა. თუმცა შენახვა თავისთავად კეთილს ინდისიერი გულისხმიერებით უნდა შეესრულებინა და დავალიანების შესახებაც გონირულ ვადებში ეცნობებინა. კომპანიას ვალდებულება იმისა, რომ დაგროვილი დავალიანების შესახებ ეცნობებინა, როგორც ასეთი იმპერატიული ვალდებულება კანონით მას დაკისრებული არ აქვს, მაგრამ კანონმდებლობაში არის ესეთი წესი, სამოქალაქო კოდექსში არის ესეთი წესი. თვითონ მხარეს ეკისრება სხვა მხარის მიმართ, მეორე მხარის მიმართ
მეორემ ხარის უფლებების და მოვალეობების მიმართ განსაკუთრებული გულისხმიერებით მოპყრობის ვალდებულება. ეს კანონმდებლობაში, პრაქტიკაში, კონკრეტულ შემთხვევებში განიმარტება ისე, რომ თითოეული მხარე ვალდებულია, როგორც საკუთარ უფლებებს და მოვალეობებს მოეპყრობოდა კეთილსინდისიერად, ისე მოეპყრა სხვის უფლებებს და მოვალეობებსაც. ანუ ამ პრინციპით შესაძლებელია ვისაუბროთ იმაზე, რომ სასურველი იქნებოდა მას ნამდვილად შეეტყობინებინა დავალიანების დაგროვების შესახებ. Საქმე ფუთის საპატრულო პოლიციამ უკვე პროკურატურას გადააგზავნა. Თუ სისხლის სამართლის პასუხისგებლობის კვალი არ გამოიკვეთა, რადო უკვე სამოქალაქო დავის გაგრძელებას სასამართლოში აპირებს.